მათ შორის ეს გოგონებიც. სერგო პაპას მსგავსად ისინიც თანამედროვე ცეკვის შესრულებას აპირებენ. გამარჯობა. გამარჯობა, ლამაზო გოგოებო. აბა, გაგვეცანით. ნატო ებრალიძე და თინათინ ბაბლუანი. ნატო და თინათინ, რას აკეთებთ? ვცეკვავთ თანამედროვე ცეკვებს. აბა, გვაჩვენეთ. ეს უკვე კარგია. მე მგონი რაღაცა შტერობას ვაკეთებ, ხო იცი? აჰა, აი ნოვატორული. აი ნიკო, წესიერად გააკეთე რა არის ეს? მიდი. ჰოპა! დღეს აქედან მივდივართ კლუბში, კი კატა ვცეკვავთ როგორ? ჰოპა! წავიდა წრეზე. ჰოპა! მონიკო მაგარი ხარ. გოგოებო, ეს არ არის ცეკვა. ცეკვა არ არის. ეს, აბა ცეკვა ეს არის? ეს არის ცეკვა? ცეკვა არის? მე მეგონა რომ ერთობოდით თქვენთვის. მე ფაქტიურად მზად ქონდა ცეკვა კაცო კლუბისთვის და არა მე ეს მაინც. ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი ნახვა. ისე მართლა კარგები ხართ ორივე, საყვარლები. მადლობა. კი თუ არა? ნამდვილად? არა, ნომერი არა. არა ისე თუ გინდათ გამღიარეთ ხოლმე, რა ვიცი. რა, მეც არას ვიტყვი. სამწუხაროდ არა. მადლობა, ნახვამდის. რა არ მოგეწოდი ჩვენი რაც ცეკვავდნენ ბავშვები. აი ეს ცეკვავდნენ. მოდი აბა ერთად გავაკეთოთ. 1 2 3 1 2 3. არც ახალგაზრდა მოცეკვავეებს გაუმართლათ, თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ მათ კიდევ ერთი დაუვიწყარი ილეთი გვაჩუქეს. ეს იყო ყველაზე კარგი ფეხის ახტომა, ფეხის ახტომა. როცა თქვენ ვერ დაამუღამ, არ გესმით და იმით..